26 ივლისს Samsung-მა ჩაატარა პრეზენტაცია, სადაც წარადგინა ახალი კეცვადი სმარტფონები Z Fold5 და Z Flip5. ჩემთან ერთად ძველი სმარტფონებიც არის და ვაპირებ, რომ ახალი სმარტფონები შევადაროთ ძველს და ჩემს პირად გამოცდილებასაც მოგიყვებით, თუ როგორი არის ეს სმარტფონები. და ვიდეოს ბოლოში გეტყვით, თუ რა საჩუქრები დაგხვდებათ Alta-ში, თუ ამ სმარტფონებს შეიძენთ. სანამ ტექნიკურ მახასიათებლებზე გადავალ, მინდა რომ შევეხო თავარ ვიზუალურ განახლებას ახალ სმარტფონებში და ასევე ჩემს გამოცდილებაზე მინდა გესაუბროთ. პირველში უნდა დავიწყოთ ანჯამების განახლებით, რომელიც განახლდა, როგორც Samsung-ი გვეუბნება, ნებო უფრო მარტივი სტრუქტურა არის და სმარტფონს აძლევს ბოლომდე დაკეცვის შესაძლებლობას და ადგილი აღარ რჩება ორ ეკრანს შორის. რაც ძალიან დიდი პლუსია, იმიტომ რომ როდესაც სმარტფონი დევს მაგიდაზე, ადგილი აღარ რჩება და მთლიანობაში უფრო თხელია სმარტფონი. იმასაც გეტყვით, რომ ამ სმარტფონებს მომხმარებლები უმეტესწილად მათი ვიზუალის გამო ყიდულობენ. მაგალითად, Flip5-ის შემთხვევაში შეიძლება გამოვარჩიო გარეთა ეკრანი, რომელიც წინა მოდელთან შედარებით გაზრდილი არის და ახლა უკვე 3.4 ინჩია. Flip5-ის განახლებული გარე ეკრანის მეშვეობით ახლა უკვე შესაძლებელია კლავიატურის გამოყენებაც შეტყობინებაზე სწრაფად პასუხი. გარდა ამისა, გაზრდილია ვიდეტების რაოდენობა, უფრო მრავალფუნქციულია და როგორც წინა მოდელში შეგვიძლია ფოტოების გადაღება სმარტფონის მთავარი ყველაზე კარგი კამერით. შეგვიძლია რეჟიმების შეცვლა, შეგვიძლია პორტრეტი გადავიღოთ, თან დიდად სტაბილიზაციაზეც არ მოგიწევთ ნერვიულობა, იმიტომ რომ ნებისმიერ ადგილას ნახევრად დაკეცილ მდგომარეობაში შეგიძლიათ დადოთ სმარტფონი და გადაიღოთ ფოტო. ეგ არის და იქ. iPhone 5-ს რაც შეეხება, მართალია ყველა სმარტფონის სახეებს ვიცნობთ, თუმცა ტაბის მოვალეობასაც ასრულებს მისი უზარმაზარი 7.6 ინჩიანი ეკრანიდან გამომდინარე. თამაში არის ნამდვილი საოცრება. ამ სმარტფონზე ალბათ ყველაზე კარგი mobile gaming experience-ია, რაც მქონია ამ დრომდე. Multitasking-ის შესაძლებლობასაც იძლევა device-ი. შეგვიძლია სხვადასხვა დავალებების ერთდროულად შესრულება ორ ეკრანზე. S Pen-ის ხარდაჭერა გვაქვს მისი სრული ფუნქციონალით. ძალიან ბევრი ადამიანი ნეგატიურად უყურებს ამ სმარტფონებს აი ზოლის გამო, რომელიც დაყრობათ ეკრანზე, მაგრამ გეტყვით, რომ გამოყენებისას, სკროლვისას საერთოდ არ იგრძნობა, ვიზუალურად კი საერთოდ არ ჩანს გასაკუთრებით, მაშინ როდესაც ეკრანი ჩართულია. მოიად ვისაუბრებ ტექნიკურ მახასიათებლებზეც. Flip5-ის შემთხვევაში ორ ეკრანზე უნდა ვისაუბრო ერთდროულად ერთ სმარტფონში. გარეთა ეკრანი არის 3.4 ინჩიანი Super AMOLED დისპლეი, რომელსაც აქვს 720p რეზოლუცია. შეიძლება ბევრისთვის ეს 720p რეზოლუცია ცოტა იყოს, მაგრამ 3.4 ინჩისთვის სრულიად საკმარისი არის. რაც შეეხება მთავარ ეკრანს, ეს უკვე დაინამიკ AMOLED-ია, რომელსაც ძალიან კარგი ფერები აქვს და ამასთან ერთად 120Hz-იანი განახლების სიხშირე აქვს, რაც სკროლისას ძალიან სასიამოვნოა. რაც შეეხება Fold5-ის ეკრანს, აქაც ორი ეკრანზე გვიწევს საუბარი, თუმცა Flip5-სთან განსხვავებით, აქ გარეთაც და მთავარი შიდა ეკრანიც არის დაინამიკ AMOLED-ი 120Hz-იანი განახლების სიხშირით. კამერებზე რომ ვისაუბროთ, Flip5-ის შემთხვევაში გვაქვს ორი კამერა, 12 მეგაპიქსელიანი, ერთი wide და მეორე ultra wide. რაც შეეხება selfie-ს კამერას, 10 მეგაპიქსელიანი არის და პრინციპში ბევრი იფიქრებს, რომ selfie-ს კამერა რაღაც საჭიროა, როდესაც მთავარი უკანა კამერით შეგვიძლია selfie-ის გადაღება, თუმცა მაგალითად call-ის დროს თუ ნეს ვესაუბრებით, წინა selfie-ს კამერა ძალიან კარგი რამ არის, როდესაც აქვს smartphone-ს. Fold5 უფრო განვითარებული არის კამერების თვალსაზრისით. უკან გვაქვს 3 კამერა, მთავარი 50 მეგაპიქსელიანი, მეორე 10 მეგაპიქსელიანი ტელეფოტო და 12 მეგაპიქსელიანი ultra wide-იც. Fold5-ს აქვს ორი selfie-ს კამერა, ერთი ეკრანქვეშ არის ჩაშენებული 4 მეგაპიქსელიანი, რომელსაც თქვენ ვერ დაინახავთ. მაშინ შეთოდესაც ეკრანი გათიშული არის და ასევე უკანა მხარეს გარეთა ეკრანზე გვაქვს 10 მეგაპიქსელიანი selfie-ს კამერაც ჩაშენებული, რომელიც 4 მეგაპიქსელიან კამერასთან შედარებით უკეთეს ფოტოებს იღებს. ვიდეო გადაღებაზე უნდა ვისაუბრო აუცილებლად. 8K რეზოლუციაში შეგვიძლია 30 FPS-ით ვიდეოს გადაღება Fold5-ის შემთხვევაში, ხოლო 4K რეზოლუციასა და 60 FPS-ში შეგვიძლია გადავიღოთ Flip5-ით. წარმოდობა არის ალბათ ის ნაწილი ამ სმარტფონებისათვის, სადაც საკმაოდ ბევრი რაღაც შეიცვალა. პირველში გეტყვით იმას, რომ 128 GB-იანი ვერსიები აღარ გვაქვს და საბაზისო მოდელი იწყება 256 GB-დან. გარდა ამისა, შიდა მეხსიერებისა და ოპერატიული მეხსიერების თაობებიც არის შეცვლილი. LPDDR5X-ის ოპერატიული მეხსიერება გვაქვს და UFS 4.0 სტანდარტის მქონე შიდა მეხსიერება, რაც მთლიანობაში უფრო სწრაფ სმარტფონს ნიშნავს. თუმცა ოპერატიული მეხსიერების მოცულობა ახალ მოდელებში იგივე დარჩა, 8 GB Flip5-ისთვის და 12 GB Fold5-ისთვის. ჩიპსეტი გვაქვს შეცვლილი, Snapdragon 8 Gen 2 გვაქვს უკვე ორივე სმარტფონში ჩაშენებული, ოღონდ ეს ჩვეულებრივი Snapdragon 8 Gen 2 არ გეგონოთ, რომელიც სხვა ფლაგმანებში გვხვდება. როდესაც Samsung-მა წარადგინა S23, ისაუბრა მათ მიერ განახლებულ ჰერც მომატებულ ჩიპსეტებზე და ზუსტად ეგ ჩიპსეტები ჩასვეს ამ Flip და Fold სმარტფონებში. ელემენტის მხრივაც ბევრი არაფერი არ შეცვლილა, 3700 mAh დაგვჭა Flip5-ზე და 4400 Fold5-ზე. Ну, რა თქმა უნდა, უფრო დიდი ელემენტი აქვს Fold5-ზე, იმიტომ რომ უფრო დიდი ეკრანი აქვს მთლიანობაში, მაგრამ ვფიქრობ, რომ უფრო
დიდი ხნის განმავლობაში შეუძლიათ მუშაობა ორივე smartphone-ს, რადგან Snapdragon 8 Gen 2 უფრო ენერგოეფექტური ჩიპსეტი არის წინა მოდელთან შედარებით. დამუხტვი სიჩქარესაც შეეხება ორივეგან გვაქვს 25 ვატი, 15 ვატიანი უკაბელო დამუხტვი. სისტემასაც შეეხება One UI 5 და 1-ზე მუშაობს ორივე smartphone-ი, რომლებიც Android 13-ის ბაზაზე არის დაფუძნებული და გვაქვს ისეთი ფუნქციები, როგორიც არის ეკრანის ორად გაყოფა ორივე smartphone-ის შემთხვევაში, ანუ მულტიფუნქციონობა, რაც ზუსტად არის ახალი Android-ის ვერსიის დამსახურება. საბოლოოდ მინდა შევაჯამოთ, როგორი შეიძლება ზრდილებები დამეტოვა ამ smartphone-მა. წინა მოდელებთან შედარებით მართალია მთავარი განახლებები შეეხო ვიზუალს და ნაკლებად ტექნიკურ მახასიათებლებს, მაგრამ ძალიან მომწონს ანჯამების განახლება, რომელიც უფრო მარტივი კონსტრუქცია არის და ბოლომდე კეცავს smartphone-ს. შემიძლია Flip5-ში გამოვარჩიო გაზრდილი უკანა ეკრანი, რომელიც ძალიან კარგად გამოიყურება და უფრო მულტიფუნქციური გახდა, და Fold5-საც შეეხება, რა თქმა უნდა, უზარმაზარი ეკრანი ძალიან დიდი პლუსი არის, როგორც თამაშის დროს, ასევე კონტენტის ყურების დროს ან multitasking-ის დროს. ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიძლება დასვას კითხვა, თუ რატომ უნდა გადავიდნენ სტანდარტული smartphone-იდან კეცვად smartphone-ზე. პასუხი ჩემთვის პირადად ძალიან მარტივია, რადგან საკმაოდ ბევრი პლუსი აქვს კეცვად smartphone-ს. შემიძლია აღნიშნო კომპაქტურობა Flip5-ის შემთხვევაში, ძალიან მარტივად შეიძლება მისი გადაადგილება და ნებისმიერ ადგილას მოთავსება. Fold5-საც შეეხება უფრო დიდი, ავი უზარმაზარი 7-ინჩიანი ეკრანი გვაქვს, რაც კონტენტის ყურების დროს, თამაშის დროს, ან სხვადასხვა დავალებების შესაძლებლობა შესრულების დროს ძალიან კარგ გამოსტილებას გვაძლევს. და საბოლოოდ გეტყვით საჩუქრებზე. Fold5-ს თუ შეიძლება ალტაში მიიღებთ საჩუქრად smartwatch-ს, ხოლო Flip5-ის შემთხვევაში საჩუქრად მიიღებთ Bluetooth ყურსასმენებს. Trading აქციითაც შეიძლება ისარგებლოთ და ნებისმიერი smartphone-ის საათს მიიღებთ ფასდაკლებას ამ smartphone-ებზე. პრინციპში დღეისათვის სულ ეს იყო, თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ ამ ორი smartphone-ის შესახებ შეიძლება რომ ტრადიციულად ეწვიოთ Alta's website-ს. მე ვიშენდე ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.